თავი 19. მაშინ წაიყვანა პილატემ იესო და გააშოლდვინა. ჯარისკაცებმა ეკლის გვირგვინი დაწნეს და თავზე დაადგეს და წოწეული მოაცხეს. მიდიოდნენ მასთან და ეუბნებოდნენ, გიხაროდესო იუდეველთა მეფედ და სახეში სცემდნენ. კვლავ გამოვიდა პილატე გარეთ და უთხრა მათ: აჰა, მე გამომყავს იგი თქვენთან, რათა იცოდეთ, რომ ვერავითარ დანაშაულს ვერ პოულობ მაშინ. მაშინ იესო გამოვიდა გარეთ, ეკლის გვირგვინით და წოწეულით შემოსილი, და უთხრა მათ პილატემ: აჰა, კაცი. როდესაც იხილეს იგი მღვდელმთავრებმა და მსახურებმა, იყვირეს: ჯვარსაცვი, ჯვარსაცვი. უთხრა მათ პილატემ: თავად წაიყვანეთ და ჯვარსაცვით, ვინაიდან მე ვერ პოულობ მასში დანაშაულს. მიიგეს იუდეველებმა: ჩვენ გვაქვს რჯული და ჩვენი რჯულის მიხედვით იგი უნდა მოკვდეს, ვინაიდან თავი ღვთის ძედ გაიხადა. ეს სიტყვა რომ მოისმინა პილატემ, უფრო შეშინდა. კვლავ შევიდა პრეტორიაში და უთხრა იესოს: საიდან ხარ? მაგრამ იესომ პასუხი არ გასცა. უთხრა მას პილატემ: მე არ ვცემ ხმას. განაარიცი, რომ ხელმწიფება მაქვს შენს ჯვარცმაზე. მიუგო იესომ: არავითარი ხელმწიფება არ გექნებოდა ჩემზე, მაღლიდან რომ არ მოქცემოდა. ამიტომ მას, ვინც ჩემი თავი გადმოქცა შენ, უფრო დიდი ცოდვა აქვს. ამის შემდეგ პილატე ცდილობდა მის გათავისუფლებას, მაგრამ იუდეველები აყუდნენ და თქვეს: თუ ამას გაათავისუფლებ, არ ახარ მეგობარი კეისრისა, რადგან ვინც მეფედ ხდის თავს, კეისარს ეწინააღმდეგება. პილატემ რომ ეს სიტყვა მოისმინა, იესო გარეთ გაიყვანა და დაჯდა მსაჯულის ტახტზე, ადგილზე, რომელსაც ქვაფენილი ეწოდებოდა, ებრაულად კი გაბათა. პასექის პარასკევი იყო, იქნებოდა მეექვსე საათი და უთხრა იუდეველებს: აჰა, თქვენი მეფე. მათ კი ეკვირეს: შორს, შორს, ჯვარსაცვი. პილატემ უთხრა: თქვენი მეფე ვაცვა ჯვარს? მღვდელმთავრებმა უპასუხეს: ჩვენ არ ყავს მეფე კეისრის გარდა. მაშინ გადასცა იგი მათ ჯვარზე საცმელად და წაიყვანეს იესო. წაიღო თავისი ჯვარი და გავიდა ადგილზე, რომელსაც ეწოდებოდა თხემი, ებრაულად კი გოლგოთა. იგი ჯვარსაცვეს იქ, მასთან ერთად აქეთ იქით ორი სხვა, შუაში კი იესო. პილატემ წარწერაც დაწერა და ჯვარზე დაამაგრა. დაწერილი იყო: იესო ნაზარეველი, იუდეველთა მეფე. ბევრი იუდეველი კითხულობდა ამ წარწერას, რადგან იესოს ჯვარც მის ადგილი ახლოს იყო ქალაქთან და დაწერილი იყო ებრაულად, რომაულად და ბერძნულად. უთხრეს იუდეველმა მღვდელმთავრებმა პილატეს: ნუ სწერ იუდეველთა მეფე, არამედ რაც თქვა. იუდეველთა მეფე ვარ, მიგო პილატემ, რაც დავწერე, დავწერე. ჯარისკაცებმა ჯვარს რომ აცვეს იესო, აიღეს მისი სამოსელი და გაყვეს ოთხნაწილად. თითოეულ ჯარისკაცს შეხვდა თავისი წილი და კვართი. კვართი არ იყო შეკერილი, თავიდან ბოლომდე ნაქსოვი იყო. უთხრეს ერთმანეთს: ნუ დავხევთ, წილი უყაროთ მასზე, ნახოთ ვის შეხვდება, რათა აღსრულებულიყო წერილი: გაინაწილეს ჩემი სამოსელი და წილი ხარეს ჩემს ტანსაცმელზე. ასე მოიქცნენ ჯარისკაცები. იესოს ჯვართან იდგნენ დედამისი, დედამისის და, მარიამ კლეოპასი და მარიამ მაგდალელი. იესომ დაინახა იქ მდგომი დედა და მოწაფე, რომელიც უყვარდა. უთხრა დედას: დედაკაცო, აჰა შენი ძე. შემდეგ მოწაფეს უთხრა: აჰა დედა შენი. და მოწაფემ მაშინვე თავისთან წაიყვანა იგი. ამის შემდეგ იცოდა რა იესომ, რომ უკვე დამთავრდა ყველაფერი წერილის აღსასრულებლად. თქვა: წყურია. იქ ძმრიცავზე ჭურჭელი იდგა. ძმრით გაჟღენთილი გრუბელი წამოაცვეს უსუფს და პირთან მიუტანეს. როცა მიიღო ძმარი იესომ, თქვა: აღსრულდა, დახარა თავი და სული განუტევა. დაგი პარასკევი იყო, შაბათისთვის გვამები რომ არ დარჩენილიყო ჯვარზე, ის შაბათი კი დიდი დღე იყო, იუდეველებმა სთხოვეს პილატეს: წვივები დაემტრიათ მათთვის და ჩამოეხსნათ. მოვიდნენ ჯარისკაცები და მასთან ერთად ჯვარცმულებს წვივები დაუმტრიეს, ერთსაც და მეორესაც. იესოსთან მისულებმა როცა დაინახეს, რომ უკვე მომკვდარიყო, ახარ დაუმტრიეს წვივები. მაგრამ ერთმა ჯარისკაცმა შუბით გაუგმირა მას ფერდი და ისვე გადმოსკდა სისხლი და წყალი. ხილველმა დაადასტურა ეს და მისი მოწმობა ჭეშმარიტია. მან იცის, რომ ჭეშმარიტებას ამბობს, რათა თქვენ ირწმუნოთ. რადგან ეს მოხდა, რათა აღსრულებულიყო წერილი: მისი ძვალი არ შეიმუსრება. ასევე სხვა წერილიც ამბობს: შეხედავენ მას, რომელიც განგმირეს. ამის შემდეგ იოსებ არიმათიელმა, რომელიც იესოს მოწაფე კი იყო, მოთფარულად, იუდეველთა შიშის გამო, სთხოვა პილატეს, რომ ჩამოეხევინებინა იესოს გვამი. პილატემ დართუნება, მივიდა იგი და ჩამოხსნა მისი გვამი. მოვიდა ნიკოდემოსიც, ერთხელ ღამით რომ მივიდა იესოსთან და
მოუტანა ასიოდელი დრა სმირნისა და ალოეს ნაზავი. აიღეს და შეახუეს იესოს გვამი კილოში ნელსაცხებელთან ერთად, როგორც მიღებულია იუდეველთა შორის დამარხვისას. იმ ადგილას, სადაც ჯვარსაცვეს იგი, ბაღი იყო, ბაღში კი ახალი სამარხი, რომელშიც ჯერ არავინ ჩაესვენებინათ. იქ ჩაასვენეს იესო, იუდეველთა პარასკევის გამო, რადგან ახლოს იყო სამარხი.